მიხეილ სააკაშვილის კადრების გავრცელებას საგანგებო განცხადებით ეხმიანება სახალხო დამცველიც ნინო ლომჯარია თვლის რომ ირღვევა ყოფილი პრეზიდენტის პატივის ღირსებისა და პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლება. ომბუდსმენი მოითხოვს იუსტიციის მინისტრმა და სპეციალურმა პენდენციურმა სამსახურმა პატივისცენ პატიმართა უფლებებს და შეწყვიტონ მიხეილ სააკაშვილის პერსონალურ მონაცემთა პატივისა და ღირსების დარღვევა. ხაზგასაცმელია, რომ ვიდეო ჩანაწერები სრულად და უწყვეტად არასახავს ეპიზოდს, ხოლო რამდენიმე ეპიზოდში პატიმარი ნახევრად ჩიშველ დამამცირებელ მდგომარეობაში აღმოჩნდა. გარდა ამისა, ვიდეო ჩანაწერების ანალიზით დადასტურდა, რომ მიხეილ სააკაშვილის ნომერ 18 დაწესებულებაში გადაყვანა მოხდა მოტყუებით და მისი ნების საწინააღმდეგოდ. სახალხო დამცველს მიაჩნია, რომ სრულიად არაპროპორციული და შეურაცხმყოფელი ფორმით პატიმარ მიხეილ სააკაშვილის კადრების გავრცელებით ირღვევა მისი პატივის, ღირსებისა და პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლება.